Ama şimdi ben reklamda bozuldu. Gazete gibi bir pozisyon. Άρα τελικά ο Λουτωνίνο κασέκε πιο παραδυναμή πολιτσία. Σε σαν υπάρχω το τσούτι. Σε αυτό μου τόσο με ρωκά μου όταν θα τα κάξει μιλά. Σου αυτό μου λόγω είπα τα κάνει πουλή και σου αυτό μου λόγω σαν τα τόσο λίγο. Κομισής τα ουσιαμαρίς τα άβαλε. Βέβαια, πάλι πράσι πολύ κόδεξης παρά μέσα. Zagadnja administracija kodeksi Ambuksom komisiji, s kdoma su uzvoga komisiji stavuždomare, da komisiji stavuždomare sropše uzlija ne bi smjeri sakit his kamotana, da avalos, mas, tako gde varegu, uckapio tako gde varegu tamšomas, a mi stavu baze i calge akrdzalo arcelija vadova. Bravo, bravo. Kitro šeji. Zalim veori magali divici, no šemilija bove pano, ორი მათგანი დორნინო აგერგვესება კავკასია იგივე შეგვიძლია მსესე თქვა მათ მაუწყებლობისთვის სიხშირეები გააჩნიათ თბილისზე შესაბამისად მიიჩნევა სიმძლავრე რითიც შეუძლია ამ სიგნალის დასხივება და მათ სიგნალს თბილის გარეთ იჭერს ძალიან ბევრი რეგიონი ის რეგიონები რომელიც არ ეკუთვნის თბილისს იურიდიულად ადმინისტრაციულად ზესტაფონამდეც კი ჩადის სიგნალი არის თუ არა ეს რა უხოთ ამ სიხშირეებს და ეს რატო არ არის დარღვევა? გასაგებია კითხვა. შეიძლება რომ იფასოთ. ტელეკომპანია კავკასიის სამაუწყებლო ზონა არის თბილისი. ის ეთერის საშუალებით, სიხშირული რესურსის გამოყენებით, ეთერის საშუალებით და პლანეტა მე კითხვა მეკრება ეთერის დეფინიციასთან დაკავშირებითაც. ქცევდება თბილისის სამაუწყებლო ზონაში. ზესტაფონში სიხშირეების გამოყენებით კავკასია არ უნდა ვრცელდებოდეს. ის შეიძლება სარგებლობდეს ან ბატონი დავითის 13 ლიციაზიის მსგავსი, ან ერთი წუთი კითხვა ხაზე მაწუხი არ დაინტერესებს. სიგნალი მიდის აქედან, არ სარგებლობს სვარცეთის სიგნალი. თუ მიდის გარანტია, მაშინ გადასამოწმებელი მოკლა, როგორ მიდის თბილისის სამაუწყებლო ზონაში? ფიზიკა მაუწყებლობის სიგნალი ზესტაფონში. ფიზიკა თავისუფალი საჯარო და მასობრივი მიღებისათვის როგორ არის ეს შესაძლებელი? ფიზიკა კავკასიის სიგნალი. ზესტაფონი კავკასიის ზესტაფონი არა, მაგრამ ძალიან დიდი ოდენობა აქ აზერბაიჯანშიც კი ჩადის სიგნალი, კაცო და იჭერს. ძალიან დიდი ოდენობა. ძალიან დიდი ოდენობა არა თბილისის რეგიონშიც უყურებ. ანუ ბალანსი. საგარეჯოს არ შეიძლება. არ უნდა ვწერდეს არა კავკასია. აცხადა არა ფიზიკა. ფიზიკა თუ საუბრობ ხო? კავკასია არ უნდა ვწერდებოდეს ზესტაფონში ეთერი. დუშეთის რაიონში ვრცელდება ყველა არხი, ბატონებო, რომ იცოდეთ, ეს თბილისის რეგიონი არ არის. ყველა არხი, ყველა ოჯახი იღებს, რომ იცოდეთ, მაგას ვერ გავეცემთ ეს ფიზიკა ამეთქი გავს. რა თქმა უნდა, ეს ფიზიკა არის სიმძლავრეთ არსებული. არა, მაშინ თუ ძალიან დაალებთ სიმძლავრეს, თბილისის რეგიონი ვერ არ მიიღებს. ძალიან სადა, ცოტა შორისაც არსებული. აი თბილისი რო შეავსოთ კლიანად, ხო? ეს უკვე საკმარისია, რომ იდეალურად იჭერდნენ სხვა მიმდებარე რეგიონებიც. ანუ დუშეთი და ასე შემდეგ. ნახოთ. თითოეული ლიცენზია, თითოეულ ლიცენზიაში განსაზღვრული არის ამ ლიცენზიის ტექნიკური პარამეტრები. ანუ კომპანია უნდა აკმაყოფილებს ამ ტექნიკურ პარამეტრებს. შესაბამისად, ის სამოქმედო ზონაც არის განსაზღვრული ამ ტექნიკური პარამეტრების მიხედვით. თუ კი სადღაცას რომელიღაც რაიონში საერთოდ ელექტრომაგნიტური ტალღა რომ ვრცელდება, იმას ვერავინ გადაეხარება. მაგრამ ის რომ ზესტაფონში ვრცელდებოდეს, არა ზესტაფონში ბატონში რომ ვრცელდებოდეს, 22 თქვენი 22 დეციმეტრული არხი რომ ზესტაფონში ვრცელდებოდეს თბილისიდან, ეს გამარჯვება. დუშეთი ნოდარ ხო ხო დუშეთი პირდაპირ ხეთვაშია და ანუ რეგიონს არ ეთა. არა, შეიძლება და მე აი სხვა გაკავოთ ეს საუბარი. მაგრამ ნიგატის რომ ძალიან ბევრი არხი ცხელდება იქ სადაც არ მომწევა. რა თქმა უნდა, ოფიციალური განცხადება გააკეთა ადამიანმა. რა თქმა უნდა, მომატა ჩაიწერა. მოდი ახლა ნახოთ. შევამოწმოთ ერთ საკათ, ნახოთ ვინ სადწევდება. დაწევებული წამდებოდა. არ ვიცი, კარგი ჩატა. თუ რა არ მეტი დაწევდება. არ ვიცი. ბატონო, მე ვიცი რა მე და იმით. გაიგე, მაგრამ და ვიჯერო რა მე ვარ სპეციალისტი. მე შეხობე შენს პროფესიონალიზმს არ შევეხები იგივე არქიტექტურაში. მე შე არქიტექტორი არა ვარ, რა თქმა უნდა. კაი, სიფაზე გეუბნები, რაც ხარ, ხო?
მე გეუბნები რომ არ არსებობს ვარიანტი რომ თქვა დუშეთის რაიონი, გარე კახეთი, იგივე ისეთი რაიონები რომელიც ცალსახა თიანეთის რაიონი, რომ მათ ეს სიგნალი არ აქვს. მე გავიკე, ნახოთ, ოკეი, მაგ რაღობილებს კი. გააკეთეთ, განცხადება, ჩვენ ამას ვალდებული ვართ, შევისწავლოთ. გავიკეთეთ. თუ მე ფიქრობ რომ ეხა იგი კატასტროფული სიტუაცია, რასაც თქვენ ეხავთ, არ არის. ნამდვილად ეს. კი ბატონო, ვერ პასუხობ, არ ვიცი. Dar mergeau Caucasia de Sapoși Chadio. Nu este cazul. Minoras gazuia de Zamnișnova. Minoras gazuia de Zamnișnova. Ara, Zestaponi, ar mișenebi. Ara, Zestaponi, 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 am de Chadis. Dar nu e nimic, Zestaponi, bagă de Tiches. ანუ ჩვეულებრივი ათენა რომ შევაერთოთ დუშეთის რაიონში, პოისკზე რომ დავაყენოთ, ზუსტად ისეთივე მდგრადი მიღების ზონა, როგორც თბილისი. Ელექტრომაგნიტური სიხშირე, რომელიც იქმნება რაღაცა კონტურში, ამ კონტურს თუ შესაბამისი თავსებადობით მიემართება ანტენა, ამ ანტენის მეშვეობით ეს რადიო ელექტრომაგნიტური ტალღა ვრცელდება გარემოში, რომელსაც ჰქვია ეთერი. ნებისმიერი რადიო ტალღა, ნებისმიერი ელექტრომაგნიტური ტალღა ვრცელდება ეთერში. ეს ეთერი ახლა უბრალოდ ანუ მაუწყებლობის კარტა გავაკეთოთ, რას ნიშნავს? სწორედ მივხვართ სხვა არ. რას ნიშნავს? ლინკი იგი დასწავლება საერთო მაუწყებლობისაგან. მაშინ აი ესე დაგისვათ კითხოს.
ღია ლინკით ეთერში რადიოტალკის გავრცელება, რითიც რადიოტალკის რომელიც არცელებს სამომწყებლო არქის პროგრამებს უცხოთად და თანმიმდევრულად სამომწყებლო ბადით, რითი განსხვავდება საეთერო მაუწყებლობისგან. თუ ამ შემთხვევაში პასუხი უნდა გავცე როგორც რადიოფიზიკის სპეციალისტმა, ვიტყვი რომ არ განსხვავდება არაფრით, ესაა ფაქტობრივად მაუწყებლობა. ძალიან კარგი, ესე იგი მესამე მხარეებისთვის მე რაცა უნდა გავაკეთო, მაინც მიღწევადი იქნება. გამიგეთ? არა, სორი, ეს არ უთქვა. არა, რას ნიშნავს? ნუ და რას ნიშნავს ეს? რომ მესამე პირისთვის მე როგორც არ უნდა გამოვასხიო, ის მაინც მიღწევადი იქნება. გამიგეთ? როგორ არა? ნუ და ეგრე არა, რი? ის სტანდარტი, რომელიც არის არსებული სატელევიზიო დიალოგებისთვის აღკრადი და ეს არის ღია ეთერში გასხეული ფაქტიურად გამოდის რომ F ლიცენზიით ხდება მაუწყებლობა. გასაგებია, მადლობა. მაუწყებლობის სტანდარტი რა უნდა იყოს, ნოტა? მაუწყებლობის სტანდარტი DK, ხო? აა, ესა ჩვენს ქვეყანაში როგორ არა აქვს და მაგას ახობს? DK, ხო? მაუწყებლობის სტანდარტი ჩვენს ქვეყანაში არ არის განსაზღვრული. ეხლა მიმდინარეობს მუშაობა ციფრული მაუწყებლობის სტანდარტის განსაზღვრაზე. მოიცა, ანალოგური სტანდარტი როგორ არის განსაზღვრული? ანალოგური სტანდარტი განსაზღვრული არ არის. 8 მეგაჰერციანი ზოლი რა სტანდარტია? გეტყვით ეხლა. 8 მეგაჰერციანი ზოლი, როგორც მოგეხსენება, საბჭოთა კავშირის ყოფილი საბჭოთა კავშირის ხალხში არის გავრცელებული, ვინაიდან ეს იყო ესეთი განაწილები. კი. კი ბატონო, და მე ამ სტანდარტით არ ვავცელებ. ვავცელებ სტანდარტებს, სტანდარტებს. მე სხვა სტანდარტით ვავცელებ. სტანდარტად ამის სტანდარტი. ანუ მაუწყებლობა არ არის. ყველა მაუწყებელი უნდა იყოს 8 მეგაჰერციან ზოლში. არ სადარწერია ესეთი რაღაცა? სადარწერია, წინი ფიზიკის სიკში წერია. ფიზიკინები დაარწმუნებს ბანალობ ჩვენ. მაგით უნდა იხებს ბანალობ, მინდა რომ შენი გადაწყვეტილება უფრო ძალას კარგავს თუ ფიზიკის სიკმით არ იმძღვანელებ. კარგით. შუამდგომლობასთან დაკავშირებით, თუ მოგხსენებთ, როგორი განაცხადებდა? პრინციპში ეს დავა გრძელდება ახლაც და რა ვიცი, მე არა ვარ წინააღმდეგი, თუმცა შემოკლებულ ვადებში თუ იქნება 2-3 დღეში და შემდეგი სხვამისთვის თუ გადაიგე. მე არ ვგრძელდები, მაგრამ როდისმე უარი მითქვამს იმან. ძალიან კარგი დავაშვა. იყოს თქვენი წარმომადგენელი, არ ვიცი, მეცხრე ახალი წარმომადგენელი, კომისიის წარმომადგენელი და ვინმე კიდე სხვა დამოუკიდებელი და რა ვიცი, ოღონდ შემოკლებულ ვადებში თუ საუბარი იმაზე რომ შესაძლოა რაღაცით ირღოვა კანონი, ამ ახლა ეს უნდა დაადგინოს. არა, კანონი არა. მესამე პირებისთვის მიღწევადია თუ რა ჩემს მიერ გამოხსენებული სიგნალი. ნებისმიერ ამ კომისიამ რაღაც დასკვნა რომ უნდა დადოს. რაღაც არა, მე მინდა არის შეკითხვა. ხო, დავიწერე ეს კითხვა და ზუსტად ესე. ეს პასუხი რისთვის გჭირდება, რომ დღევანდელ შეხდომაზე რომელიც ან გადაიდება ან არა, ჩემი აზრია რომ გადავდოთ 2-3 დღით და მანამდე შეიკრიბოს კონსილიუმი, აი დაახლოებით ესე ჩემო ჩემი თხოვნა, ესე ხშირად ხოლმე რამდენჯერ უთხოვია ბატონ ირაკლის რომ მივლინებაში ვარ და რო ჩამოვა რომ მერე გავ გეუბნებით მე თქვენ სასამართლოზე მივდივარ, ცნობას მოგიტანთ თუ გინდათ. 10 დღის მერე ჩამოვა ხალხო, მეც მინდა რომ მივიღო მონაწილეობა, არ შეიძლება? შენი საკითხი გადის და უჩემოდ რატომ უნდა გავაკეთე და მე სიტყვას ვეთქვი, მე არავარ შემიარომდეგი რომ შეიკრიბოს ესეთი ექსპერტები შეთანხმება თუ შედგა ნუ დღეზე და იმაზე ვიმშილო. მადლობა. კი ბატონო, მადლობა. შენა ბატონო დავით, მე ასე თქვენთვის 10 დღის მერე ჩამოვა, ესე იგი მე გონია რომ გაჭიანურა დროის გაჭიანურებას აქვს. არა, სასამართლოზე მივდივარ, ცნობას მოგიტანთ. არა, კი ბატონო, წავდი. იტალიიდან ჩამოგიტანთ ცნობას. ჩვენ გვაქვს კონკრეტული საკითხი ეხლა და ამ კონკრეტულ საკითხში მე მაგალითად პირადად კომისიის ერთი წევრი არ ვარ მომხრე იმისთვის რომ გადაიდოს 10 დღის. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ფაქტი აი ამ რეკლამის შემდეგ Facebook-ზე. კარგი, შევა იმასვისა. ერთ კვირაზე მე ნაკლები არ შემიძლია. შემეცდები რომელიც ჩემი აზრით არის ლაპარაკო, ხო მე ხო საერთხმარა უნდა. მიზანმიმართული ქმედება რომელიც არის სპეციალურად განსაზღვრული იმისთვის რომ მეცხრე არქი გასულიყო თბილისზე, ეს არის რეკლამირებული ყველანაირად. თქვენ მართალია ამბობთ რომ მესამე პირებმა შეიძლება მიიღონ ეს, მაგრამ არა ესე მასურად. ეს ჩემი აზრით არის ხელოვნურად სპეციალურად გაკეთებული. არა, ფიზიკა გაკეთა, ბატონო, მე არ მიკეთებია. არა, ფიზიკა იწევს უკვე ქმედებას, ფიზიკას აქვს თავისი კანონების და ამიტომ შეიძლება ფიზიკის ერთ კანონს დაუპირისპირო მეორე კანონს. არა, მე ქიმიკოსი ვარ. და ნახო,
Da, amitom și să vă amintesc că unde gau atât de tot. Am o idee, da, radio-spectrile, băteți aici. SM-e ce ne va, arată să amintim acolo pe mătă, e gau ori. Ano, autorizație s-a cu fel de acolo și răbit. Hărați mohta, am autorizație s-a de acolo și răbit, tu că... Orgoare, comentarii zgare și răgur mă uvițet. Autorizație, mă auzit la loc, tranziție, დღეს ორი ამონაბეჭდი გვაქვს რეესტრიდან და ორივე ამონაბეჭდის მიხედვით კომპანია ერთ შემთხვევაში ჰქონდა აქვს სამწყობლობის ტრანზიცია ავტორიზაცია მეორე შემთხვევაში არ აქვს. როგორი იქნება თქვენი გადაწყვეტა, გადაწყვეტილება, იმიტომ რომ მინდა გითხრათ მხოლოდ სამართლებრივი დეპარტამენტის პოზიცია აღნიშნული ქმედებების სამართლებრივ შეფასებასთან დაკავშირებით. Მიმაჩნია რომ 13 ლიცენზიით გათვალისწინებული სიხშირების გამოყენება ხდება არადანიშნულების ამბებ. Გარდა ამისა ხორციელდება მაუწყებლობის ტრანზიტი ამ სიხშირების გამოყენებით, რისთვისაც ეს სიხშირეები გათვალისწინებული არ არის 13 ლიცენზიით და გარდა ამისა ხდება მინიჭებისა და ლიცენზიის გარეშე არამარცხომიერი გამოყენება რადიოსიხშირული სპექტრის კერძო ერთი მეგაჰერცი დიაპაზონის, რომელიც ვიდეო ტკიცებულებებზე, რომელიც გამოქვეყნებული იყო, იქ ჩანდა. ეს არის ჩვენი პოზიცია ამ კონკრეტულ დარღვევასთან დაკავშირებით. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, აი ეს პირველი დარღვევა, რომელიც გითხარით, მაუწყებლობის ტრანზიტის განხორციელება ავტორიზაციის გარეშე, აგრეთვე საკითხთან დაკავშირებით თქვენ უნდა იმსჯელოთ, იმიტომ რომ გვაქვს ორი ამ მონაწერი უცხოებრივი რეესტრიდან, დღევანდელი რიცხვით ორივე, ერთი 20 წუთის და წინ არის ამობეჭდილი და არ იყო და მეორე ცოტა გვიან არის ამობეჭდილი და უკვე იყო. ერთი კითხვა აქვს მაშინ. შეიძლებოდა თუ არა თქვენ თანამშრომლებმა დაიეხა, როდესაც ჩავიდა ქვევით, დაეკლიკა ზუსტად აი იმაზე და დააკლიკეთ აი ჩემთვის ფაქტი ეს ამობეჭდილია. არ ვიცი მე. იმიტომ რომ მანამდე ჩვენ დეპარტამენტს ჰქონდა ერთი დოკუმენტი ხელში, ჩახვევით თქვენ დააკლიკეთ და დღეს გახდა თქვენთვის. რაიმე კანონი დაიღო, ვა უკაცრავად პატრიცემ. რაიმე კანონი დაიღო, ვა. არ დაიღო კაფე, ვა. კანონი დაიღო, ვა. ამიხსარეთ. აღნიშნული ეხება ეს და ეს გარემოებას, ანუ გუშინ წინ ჰქონდა თუ არა სტერეო პლუს ავტორიზაცია გავლენის საერთოდ ავტორიზაციის სისტემა არ იყო კანონმდებლობის და სხვანაირი ზუგურად ვერ გეტრებოდა ავტორიზაცია. Ну სხვანაირი 2000 როდის 5-ში 4-ში. ხო, ჰქონდა მეთქი რა. Ано, я говорю, завода почти установил реестр. Установил реестр, но вроде же, да? А, эхла. Хо, а это. Я фикро про это. Гинда იყოს транзиტი, гинда ну იქნება. თქვენ როგორ ჩაფლეთ, ისე გააკეთეთ. Ну იქნება транзиტი, гинда იყოს, იყოს და კავშირში ხო არა, მე ხო მაგ საქმიანობას არ ვაკეთებ ხალხო. Მოდი რომ გამოირიცხოს, არის ჩემი აზრია, რომ ეს თემა საერთოდ მოიხსნას, ანუ რა შეეხება იმას, რომელ საათზე გაკეთდა, ჩავთვალოთ, რომ სხდომის დაწყებისთვის, ან ახლა ამ წუთისთვის, 21 საათსა და 15 წუთზე, მათ ავტორიზაცია მაუწყებლობის ტრანზიტზე აქვთ. ხლა ამ წუთისთვის არ. ხო და ანუ გადაწყვეტილებები მოხდა, იმიტომ რომ ხარე ამ არ კონდათ მაშინ და კი ბატონო, ჩავთვალეთ რა არის. კავშირში არ არის, გამიგეთ ბატონო ეგრე. კავშირში არ არის ჩემი ავტორიზაცია იმ საქმიანობაში. გასაგებია თქვენ თქვით ბოლოს თავიდან სხვა საუბარია, მაგრამ ბოლოს თქვით რომ მე თქვენ არ ახორციელებ მაუწყებლობის ტრანზიტს, ამიტომ მიგაჩნიათ რომ ეს არ არის კავშირში. ხო, როგორ ხავს ეს პროცესი? Მე არ ახორციელებ ტრანზიტს.
Tunca am bătut autorizația, da. Tunca autorizația, mai am bătut celia maxim. Am bătut istoria, dar s-a putut dar maxim. Hai, nu, este timp să mă lebă conda, mă am scumpat aici de bota. Cei ni azrit, am bătut mult să te fac și stereo plus și sumier, dar forțele lui s-ar fi înlubit. Pirul, როგორც მოგახსენეთ, să ne dai roba, evțam eti licenzii, sa licenzii pirul de lui, is arăta nici nu le pisam pe filtre, evs, evțam eti licenzii, da, tonis nebu, se ci evs, avrșul i dai roba, electronul i comunicație, bișe sa fac, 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 sa Ai am să fie nu bisatuis, romanțe, ce e, la palucuții de trogoți, m-au înțeles, dobs, tranzit, sa nu, mesul ia his signalis, uspetat, olgo, e saretat, se suie pe uzgare și gafțele, pas, sicșirul bisatuis, da, mai devit. Ai am fie de bastandar, am fie de bisatuis, da, toli sine vulia, administrația sa mă tot dau la codexis, astfel mă zdomi o să prima muhlis, mirul din atelit, jarima. Ano, ide o chovazu s tebezaris, radio, autobus, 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 Ce mi-a făcut cineva? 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 Ახვეთეთ აღნიშნული ლიცენზიით გათვალისწინებული სიხშირების სამაუწყებლობის ტრანზიტისთვის გამოყენება. გარდა ამისა, ლიცენზიის გარეშე რადიოსიხშირული სპექტრითაც არ უნდა ისარგებლოთ, საუბარია 76.8, 78 მეგაჰერც რადიოსიხშირულ დიაპაზონზე, რომელიც F13 ლიცენზიითაც არ გაქვთ მონიჭებული. აი ეს ორი ქმედება უნდა განახორციელოთ. Აღნიშნული გადაწყვეტილება შეგიძლიათ მიაქციოთ დაუყოვნებლივ აღსასრულებლად, უბრალოდ უნდა განსაზღვროთ ნებაყოფლობით აღნიშნული ქმედებების განხორციელების ბრალდა, თუ ასეთი გადაწყვეტილების პროექტს დაუჭერთ მხარს, და იმ შემთხვევაში, თუ აღნიშნული გადაწყვეტილებით გათვალისწინებული ქმედებები არ იქნება განხორციელებული შეფასების სტარეო პლუსის მიერ, ანუ არ იქნება სამართალდაღოების აღმოფხვრა თქვენს მიერ განსაზღვრულ ვადაში, უბრალოდ რა ვადაჭირდება ამაზე შეგიძლიათ იბრძოლოთ. Mașin și ghizliat, aveți გადაწყვეტილება მიაქციოთ დაუყოვნებლივი აღსრულებისათვის, აღსრულების უზრუნველყოფის საშუალება გამოიყენოთ. Უფრო სწორედ, ადმინისტრაციული კოდექსის 179 მუხლის პირველი ნაწილის აქვე პუნქტისა და 179 მუხლის შესაბამისად. Აღნიშნული კოდექსის 18 თავი გულისხმობს აღსრულების იძულების სამ ფორმას. Ეს გახლავთ კიდევ ცალკე ყოველდღიურ გადაცილებებ, ანუ შეუსრულებელ ვალდებულებაზე ჯარიმას, უშუალო იძულებას და სხვა პირისათვის დავალების მიცემას. Ეს ნაწილი იმ შემთხვევაში, თუ მხარს დაუჭერთ სამართლებრივი დეპარტამენტის მოსაზრებას სტერეოპლიუსის სანქცირებასთან დაკავშირებით და მისთვის ქმედების დავალებულებასთან დაკავშირებით, მაშინ შეგიძლიათ გადაწყვიტოთ ვადის საკითხი, ნებაყოფლობით რამდენ ხანში უნდა მოახდინოს სტერეოპლიუსის აღნიშნული ქმედებების განხორციელება და თუ არ განახორციელა და არ ახვეთ დარღვა, მაშინ რაც თქვენ კარგად იცით, რომ მომადგა ამ პერიოდში. Მე არ ვიცი რა მოხდა. იმიტომ ვარიდებ თავს, ხო, მოდარისთვის ამის თქმას, რომ იქ შესაძლებელი ბევრი რაღაცა გადაკირავებული, დაგდებული წარწეული იყო, მათ შორის ფილტრებიც, ხო და შენ იცი რომ იმის ვერცხლის ფილტრები დიდი დარტყმით შეიძლება შეცვალონ თავისი ფილტრაცია. Ამიტომ მე შევისწავლი ამას. Ხვალვე ამ მე არ ვარ დარწმუნებული, რომ
აი ამ შემოსევის გამო მოხდა ეს პირველი მეორე არ ვიცი რა მე ხო გითხარი და ესნი არ ვიცი რა იყო ცნობილი უკაცო არ ვიცი მე ჩემს ასგებია მეორე რა შეეხება მე სალიცენზიო პირობების არადანიშნულების სამებრ გამოყენებას ამას განა მარტო არ მეთანხმები ამას კატეგორიულად მოვითხოვ რომ განხილული იყოს საკითხი მე პირადად ეს არ დამირღვევია გამიგე მე არ ჩამიდენია ქმედება რომლითაც მე დავარღვიე სალიცენზიო პირობები ამიტომ მეორე საკითხიც ავტომატურად არც უნდა იხილებოდეს თუ გნებავთ რაღაც გინდა სასამართლოს მიმართოთ გინდა ნამდვილად არ დამირღვევია ის რომ მე ჯერ დღემდე ის არ ჩამიდენია რა ქვია არც შენიშვნა ქონია არც ის და უცებ ესეთ ძიმე რაღაც გადაწყვეტილებას ითხოვს ესე იურიდიული დეპარტამენტი ხო ჩემთვის გაუგებარია რატო აი რატოა გაუგებარი მე მესმის რომ უფლება შეიძლება ძალიან ბევრი რამ ის და მაგრამ რატო მაგრამ ხოდა არ ჩამიდენია ხო ხედავთ რა ერთი სიტყვა არ ამა გადაცდენა სალიცენზიო პირობიდან და რატო ვაკეთებთ ესე რომ მე დამსად ისე რა სამხელა ხარჯი მაქვს აგერ იმასაშვებით იცით რა ზარალიც მომარდა ის მაინც იმას მაინც რომ მოკრავდით ერთი პრიბორი არ დატოვეს ერთი აპლიორკა არ დატოვეს ერთი კომპიუტერი არ დატოვეს ისეა გასიდული ყველაფერი მე კიდე ჯარ იმას მაკისებ თქავს მე ვიტყვი ჩემ აზრს პირველ პუნქტთან დაკავშირებით გითხარით და ჩემი წინადადება იქნება ამოღებული იყოს ეს გადაწყვეტილებით ნაწილიდან ანუ ის 5000 ლარიანი ჯარიმა მოიხსნას მეორე გამომდინარე დღევანდელი საუბრიდან ფაქტია მე 9-ე წარმოქმნილობა თქვა მედია პლურალიზმის ინტერესთან დაკავშირებით მე ჩვენ ხობი და ძალიან კარგია თუ მე 9-ე მასიურად გავრცელდება ოღონდ ფაქტი არის ის რომ დღევანდელი საუბრისას ვერ გაიყვა საბოლოო ჯამში ფაქტი არის ის რომ მოსახლეობა მასიურად იღებს ამ გადაცემებს თქვენ ამბობთ რომ ამასთან შეხება არ ქონდათ ხო არა მე ამას თვითონ ეკეთებ მე 9-ე წარმოადგენლებიც ამბობენ რომ ამასთან სამართლებრივად ანუ ამაზე შეთანხმება არ ყოფილა უბრალოდ ეს გავრცელდება რატომაც არ უნდა ესარგებლოთ დიახაც რატომაც არ უნდა ესარგებლოთ უბრალოდ არის განსხვავებული პოზიციები იმაში რომ სამართლებრივი დეპარტამენტი თვლის რომ თქვენ დაარღვიეთ ის რომ თანამგზავრულ მაუწყებელს შედეგობრივად ფაქტიურად მაუწყებლობს ეთერით ხო და აქედან გამომდინარე მე სავარაუდოდ ბატონ კახი მიუხედავად იმისა რომ ფაქტი სახეზია და მე შეიძლება მაუწყებლობ საერთოდ მაუწყებლობ ის ლიცენზიაც არ აქვს და ფაქტიურად არის დარღვა ვიზუალურად აქ თულაზე არ არის ერთი მაყურებელი ერთი ტელევიზორია თუ მილიონი ტელევიზორია თბილისში მაგალითად მე ეს ინფორმაცია რომ გავიგე გამიხარ და გუშინწინ სახლში შევეცადე დაჭერა და ვერ დაუჭირე ნაცრეახის სიგნალი გუშინწინ ღამე თუმცა აქ სამსახურში დღეს მომედი და დაუჭირე შეიძლება უბანზეც არ გამოკეთებული არ ვიცი მაგრამ ფაქტი არის ის რომ ასე თუ ისე თბილისის მოსახლეობა ამ სიგნალს იღებს ამას თავი რომ გავანებოთ ბატონ კახი მე ხოლმე არ ვიცი ჩემი აზრია რომ ეს 5000 ლარიანი ჯარმა მოიხსნა და მოუწოდებს ტრანზიტის თემა და მეორე სავარაუდოდ არ ვიცი თქვენ გადაწყვეტილებით ნაცილს კიდევ წაიკითხავთ თუ არა მე ალბათ თუ არ ამოიღებთ ამას პარტნიორ გაუჭერ კიდე ერთი მიზეზის გამო რომ არ მოხდა ამისი გამოქვეყნება მეტნაკლებად კანონმდებლობის ვადებში ანუ სამდღიანი ვადა რომელიც აუცილებელი იყო რომ საკითხი განხილულიყო ეს განხილებოდა და პარასკევს შედეგი ერთი და იგივე შეიძლება ყოფილიყო მაგრამ ფაქტი სახეზე ანუ რა დავაკონტროლე თქვენი პოზიცია 5000 ლარიანი ჯარიმის მოხსნას როგორც რელისტამ დარღვა რო არ დაუდასტურდა დარღვა დაუდასტურდა მაგრამ 5000 ლარიანი არ დაეკისრეს დარღვა მე ვთვლი რომ მოდი ჩავთვალოთ რომ არ დაუდასტურდა მიუხედავად იმისა რომ შეიძლება მართლა მოხდა ის რომ სტერეოპლუსის წარმოადგენობა აქ კომისიაში გაატარა ავტორიზაციაში სტერეოპლუსი მე ვთვლი რომ არ ვიცი ბატონი
Dawiti ambos რომ ადრე მას კონდა ესეთი ავტორიზაცია, მე შეიძლება ავტორიზაციის წესია. ხო. შენი ღმართმანი ეს როგორ მოხდა? მე ვფული რომ ჩასწორება შეიძლება მოხდა აქ. მაგრამ ეს თუ იყო გამორჩენილი, ალბათ მექანიკური შეცდომა იყო, იმიტომ რომ სტერეოტრის დიდი ხანია ოპერირებს ამ თემას. აქედან გამომდინარე, მე ვთქვით რომ ეს საკითხი საერთოდ მოიხსნა ეს ეს მაგრამ ამას მეორე მიზეზიც აქვს, იმ 6 მეგაჰერცი ზოლიდან გასწორ ნერთი. ევროპაში ხარეთ იყო, ეს აუცი, ეგ აქ ადამიანური ფაქტორიც არის. სიტყვას გაძლევთ, ხარე დილიდან ეგ დაღოლა ამოფრილი. არა, ეს ისედაც ეს უნდა იყოს, იმიტომ რომ ბატონო, აი ეს სხვა ის არის. ბატონო კახი, ჩემი წინადადება იქ ასე ეს ფორმულირდეს ესე. დაღოვა სახეზია, ოღონდ რომელიც ითვალისწინებს გაფრთხილებას, იმიტომ რომ ხარმას თვითონ აღიარა მტკიცებულება იყო რომ 6 მეგაჰერცის გარეთ იყო სიგნალი, ეს სხვადასხვა ობიექტურ მიზეზად გადაიყარეს. შეიძლება რაღაცა თავდასხმის გამო ან ძაღლად ადამიანები, ეგ ის დაღოვა რომელიცაც გათვალისწინებული არა გაფრთხილება, არამედ 5000 ლარიანი ჯარი. აბა გაფრთხილებას რა ზრდა? გაფრთხილება სანიცეზე პირობების არადანიშნულების ამ გამოყენებაზე, რაც ძალიან გამოდა ის. ანუ ბატონ დავითი ერთ ნაწილში გვეთა ხო? უნდა მაგარიში აფიქსებულო ხვალმე არ მოვფხრი. მე მივმართო კომისიის წევრებს. თქვენი გავიგე ბატონო კახი. ბატონ კომისიის წევრებს სხვა წევრებთან მაგრამ კითხვა. მე ვიძიო დაბო ხო დაფიქსირდა ჩვენ ამას გარდა ხო ბევრი გადაწყვეტილება აქვს მიღებული ბევრი კი არა თითქმის უყარა გადაწყვეტილება სამსხების თაობაზე რომელიც არ დაფიქსირებული დაბოაზე ყველა კომპანია ამბობს ხო ეს ვეფალი აღმოვიდეთ მაგრამ მე ხო შემენთ ხო იმათ ხო არ შეხვევიათ ესეთი რამე არა ისინიც ამბობენ რა ბევრი რაღაცაა არა არის და ეხლა თქვენ კარგი რამ გლები შეუვარდნენ იმათაც კაცო საშუალება მომეცი როის არა აგლები ქვიათ იმათ რა ქვიათ გულზე აწერიათ რა ვინც ეს გააკავინ ბატონ დავით იმ შემთხვევაში თუ კომისია ასეთ გადაწყვეტილებას მიიღებს რამდენ ხანში შეგიძლია ეს დაგროვები რომ აღმოხვალეთ ანუ არ დაუყოვნებლივ შეიძლება წერია მაგრამ ეს რამდენ ნიხანი ჭირდება იმისა მე დაგიკონკრეტებთ უმედებას დაგიკონკრეტებთ უმედებას ეს სიხშირე დიაპაზონიდან არ გასვლა ხვალმე აღმოხვალეთ რა ნახა ის ბრალია ლიცენზიის გარდა შეიძლება მომეცი იქნება ფილტრი ისეთი რამეში რომ ვერ აქვს ანუ 6 66.8 და 68 მეგაჰერცამდე სიხშირეები სარგებლობის ახვეთა ეს ერთი ქმედება და მეორე ქმედება 11 ლიცენზიის გათვალისწინებული სპექტრი რომელიც გავთ 71.0 მეგაჰერცი პლუს მინუს 3 მეგაჰერცი აი ეს არ უნდა გამოიყენოთ სამ ნებისმიერი არა ნებისმიერი სამაუწყებლო არქის საიტზე გაცემას აქვს იყენებ და გამოჩნდება რა ეგ კონტრაქტი ხო გაქვს მე მარკო იმას გავაკეთე რა კონტრაქტი არის ეს შორის დაფორმებული კონტრაქტი არის არა რაც ლიცენზია შეიძლება მარა ერთადერთი ბატონო მე მარკო იმას გავაკეთე რაც ლიცენზია არა როგორ აბა კონტრაქტის საფუძველზე გვემსახურება და სხვა რა ფორმით შეიძლება არა მე ვსაუბრობ თვითონ დარღვევის დაკვალიფიცირების დროს თქვენი კონტრაქტი არის ერთ-ერთი მტკიცებულება და ერთადერთი კი წერია საგანი სწორედ ამ საგანზე ვდავთ რომ ეს საგანი როგორი წერია და ლიცენზიაშიც როგორ წერია ეს არის სწორედ რადიოხაზით მომსახურება თუ ნაოსნობის ტრანზიტი მე ვთქვი რომ ლიცენზიაში ნაწერს არ გადავალ ჯამში კონკრეტულად როგორ რა თქმა უნდა დიო ეს არის ანუ 13 ლიცენზი გათვალისწინებული სიხშირეები საჯარო გაქცევა ამ კონკრეტული არის მეცხრე არის არ უნდა ხდებოდეს რავი ეს უნდა მიეხება მე ამას არ ვახდი რა არა თავარი ნებლიო ხდება თუ რეალობით და მიზანი მართულად ამაზე არ არის საუბარი ამ სამაუწყებლო არის საეთერო გაქცევა არ ვახდენ ამას ბატონებო არ სანაირად თუ არა ჩვენ გვაკიცებულებები და გამოგვდეს კიცებულება რომ მიგებადია თავისუფლება მიგებადი არის დასანანია კი ბატონო თქვენის მიგებადი იქნება ეს გარდაუვალია 8 წელია მიგებადია განა დღეს არის მიგებადი 8 წელია მიგებადი რა არის 8 წელი მიგებადი 8 წელია მიგებადია მესამე პირებისთვის ის სიგნალი რომელსაც მე ვასხივები სხვადასხვა ტელეკომპანიებისთვის. ვასიურებ. დიახ, დიახ.
ეს არის არ გამოგვივლენია უფრო ადრე ის დარბევა რა წეხავს აუ არა იმიტომ რომ გამოგივლენა ვერ ვიზა ვერაფერს იმიტომ რომ კანონია დავიდე რატო ესა რატო ყველაზე მიხარით როგორ ხნა და ასე ყველაზე მოკლედ გეტყვით ყველაზე მოკლედ რასაც აკეთებ და რაც არ უნდა გააკეთო გეტყვით და გამორთო მეც რა აკეთა მეც რა მაგი არა ვერ გავიგე გეტყვით რა არის მიხარით როგორ გავაკეთო და გავაკეთო გეუბნება. გეთქვით როგორ უნდა გააკეთო და გავაკეთებ, ზე არ არის საუბარი. გეუბნება, რისი უფლება არ გაქვს, თქვენ არ გაქვთ უფლება. მე არ მაქვს, მაგრამ იმას აქვს, მაქსველს აქვს. ცოტა, ვერ გავიგე. მე რა ვქნა, რა? მითხარი, რა ვქნა და გავაკეთე. რო დაასრულეთ, მითხარით და აი დავაკავრე, მითხარით რა ვქნა, გეუბნება. დაასრულეთ. კი. თქვენ უნდა აღკვეთოთ მაუწყებლო სამაუწყებლოს მეცხრე აქვს სამაუწყებლო სიგნალის საეთერო ტრანზიტი. არ ვახორციელებ. ახორციელებ. ეს არის საეთერო. რა შეიძლება ხარ? არა, მე რატომ ვიტყვი არა, მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონით განსაზღვრულია რა არის მაუწყებლობის ტრანზიტი. კანონი არ მეინტერესებს ფიზიკით, მაინც ეგრე მოხდება მე. გადაწყვეტილებას კომისია ღებულობს კანონის შესაბამისად და ავიგე მაგასაბამ. ბიჭო, კომისიამ რო თქვა ასო, ორჯერ ორი ეროსიაო. მაინც იქნება 6 კაცო. არ გამოვა. ბატონო, ვენ ამბობს მაგას ორჯერ ორი. ხო, მაგას მე ორჯერ ორი 4 როა ვიცი, მაგრამ ის ორი უკვე არის დანარჩენი რაც ხდება და რასაც ჩვენ ვერ ვიცით. და იმას რასაც ებრძვით, აღმოფხვრადი არ არის. თქვენ უნდა მიკარნახოთ როგორ გავაკეთო და თან ხდებით რომ გავაკეთო. რა გითხრათ მე კაცო? F13 ლიცენზით გათვალისწინებული სიჭირეების გამოყენება არ უნდა მოახდინოთ არ ვახს ტრანზიტის არვასე. გასაგებად ჩამოვაყალიბე მე მგონი რაც უნდა გააკეთოთ და აღნიშნული ქმედების განსახორციელებლად ანუ და ტექნიკური საკითხია რამდენი ხანია საჭირო რომ აი ეს ქმედება აღკვეთოს. საეთერო მასიური ყველასათვის ხელმისაწვდომი საყოფაცხოვრებო მიღები აპარატურით რომ არ ხდებოდეს საეთერო გავრცელება იმ მაუწყებლისა რომელსაც არ აქვს საეთერო მაუწყებლობის ლიცენზია. ტექნიკურად ეს ნიშნავს იმას, რომ ეს სამაუწყებლო გადამცემი, ეს გადამცემი უნდა გაითიშოს. აი ეს რა უნდა გაითიშოს? გასაგებია, სწორედ აღნიშნო. მოიცეს ეს ლიცენზიის არის ერთადერთი ლიცენზიას, ლიცენზიას არამედ იცი. აბა თუ გადამცემი უნდა გამირთვა, რა გაკეთებია ეს ლიცენზია, ვერ გავიგე. თქვენ ეს ლიცენზია შეგიძლიათ გამოიყენოთ იმისთვის, რაც გიწერილია ლიცენზიაში. და იმას იმისთვის ვიღებენ, კაცო და სხვებიც იღებენ, რა ჩემი ბრალი. რა კარგი თრა დაგენიცებები, რა კარგი თრა, ეგრე აფუჭა თუ მელაპარაკები დაგითრაო. აბა ნახავთ თუ ეგრე არ იქნება. მოვიწვიოთ ვიცია. ნობელის პრემიის ლაურეატები რო ჩამოვიყვა, ნუ ისიკი მაღაზე წავა რო დაგიფიცო, რომ შეუძლებელია. აღნიშნული კონდენსატორის აღმოხრა შესაძლებელია 1-2 საათში, რაც შეეხება დიაპაზონის აი ამ არა უკანონო თორმოს დაკავებული ამ დიაპაზონის და ის თუ გააკეთა მაშინ ესე ჩაჯდება. ანუ რა თუ გამოდე? თუ გამოდე ისე. არა. განახორციელებს. ნება არ გამოდება განახორციელებს. ბატონო, თქვენ თაკარი საუბარი 6 მეგაჰერცში ჩას. ანუ დღესდღემდე ხო ვერ მისავ და დღის განმავლობაში ყოველ 6 მეგაჰერცში ჩავსვამდი. ხო პირობად ამდე მეტი რა თქო რას რა ვიცი რა არის ეს რა არის ნებისმიერ სხვა პირს მესამე პირებისთვის ეს ყველა ვარიანტი მიიღება დიდება. მაგას და უნდა გამორთოს ამიტომ. არა, სამაუწყებლო ტრანზიტის განხორციელება თუ არის ეს და ეს თუ უნდა შეწყდეს ამ შემთხვევაში ტექნიკურად მე ვხედავ გამოსავალს იმაში რომ უნდა გაითიშოს. არა. თუ არის ეს რას ნიშნავს? რა თუ არის? რას ლაპარაკობ? თუ ყველა თქვენს უყურა მახსენეთ რომ ეს არის ტრანზიტი მაუწყებლო. ვინ ახსენა? რაცო და ამ კაცის გარდა ვინ ახსენა? აი ხელი მაგ გაშვებს. ვინ ახსენებს რა? 5 საათზე მაგას ვიდა ტრანზიტი არ არის. ტრანზიტი არ არის, თელი რა ხდება ის? ტრანზიტს გავს, მაგრამ მე ტრანზიტს არ ვაკეთებ. ტრანზიტს არ ვაკეთებ, ბიჭო, რა წერია? ხო ვაკეთებ ყველა, ის არა სწორა. და რა ჩემი ბრალია თუ ისხები იღებ, კაცო? ამოვიდა ჩაიქი და ვიძახი თელი 5 საათზე ტრანზიტი არის. არის წარმომადგენელი, ოფიციალური წარმომადგენელი, რომელსაც არ უჭირს, არ უჭირს წარმომადგენელი.
რამდენი ხანი უნდა მივცეთ ნებაყოფლობითი აღსრულების ასრულებას? Sahtelis Gadahda, Sinam de Baragadas, Hotelevich Chaparabida, Ozda Titris Vada
ბუჯეტში, საქართველოს ცენტრალურ სახელმწიფო ბუჯეტში და მითითებულია საბანკო რეკვიზიტები. საუბარია 5000 ლარიან ჯარიმაზე. აბოლებდით თქვენ ნებრივი ამას ხმას არადგენ. გადაწყვეტილება მიღებულია. უზრუნველყოს შპს-ის სტერეო პლუსმა ჯარიმის გადახდის დამადასტურებელი საბუთის კომისიაში წარმოადგენა გადახდიდან სამ სამუშაო დღის ვადაში. ეს თამდები პუნქტია იმ პირველი პუნქტისა. შპს-ის სტერეო დაუყოვნებლივ შეწყვიტოს რადიოსიხშირული სპექტრის სარგებლობის ნომერი F13 ლიცენზიით გათვალისწინებული რადიოსიხშირული სპექტრის 71.0 მეგაჰერცი პლუს მინუს 3 მეგაჰერცი არადანიშნულებისამე ამავე ლიცენზიის პირობების დარღვევით გამოყენება. ლიცენზიის გარეშე რადიოსიხშირული სპექტრი 68.8 68.0 მეგაჰერცი უკანონო სარგებლობა, ეს ორი ქმედება რომ განახორციელოს. ამ მიღებულია ეს გადაწყვეტილებაც. აღნიშნული გადაწყვეტილება მიიქცეს დაუყოვნებლივ აღსასრულებლად. ეს ხო მე დაუყოვნებლივ აღსასრულებლად მიიქცა გადაწყვეტილება, მაგრამ შეფასეს პერიოდ პლუს ამ გადაწყვეტილების მეხუთე პუნქტით გათვალისწინებული ქმედებების, აი ორი ქმედების განსახორციელება. აღსასრულებლად მიიქცეს რადა 2012 წლის 7 ივნისის 14 საათამდე. გადაწყვეტილების ეს პუნქტის მიღებულია. ამ გადაწყვეტილების მეხუთე პუნქტით გათვალისწინებული ქმედებების 2012 წლის 7 ივნისის 14 საათამდე აღსრულება ყოფილი აღსრულებლობის შემთხვევაში საქართველოს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის 179 მუხლის პირველი ნაწილის ხარკვე პუნქტისა და 179 მუხლის შესაბამისად გამოყენებული იქნას აღსრულების უზრუნველყოფის საშუალება სხვა პირისათვის ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტის აღსრულების დავალება. დაევალოს შპს ალფაკომს 2012 წლის 7 ივნისის 2012 წლის 7 ივნისის 14 საათიდან კომისიის მიმართვისა და ამ გადაწყვეტილების საფუძველზე გათიშოს შპს სტერეო პლუსის კუთვნილი და თაკმიძის სატელევიზიო ანძაზე გათავსებული აპარატურა, რომელიც მუშაობს 68.8 68 მეგაჰერც და 71.0 მეგაჰერც პლუს მინუს 3 მეგაჰერც სიხშირულ დიაპაზონში. დავალების შესრულების შესახებ აწყობს კომისიას არაუგიანეს დავალების შესრულებიდან 24 საათისა და დავალების შესრულებასთან დაკავშირებით თუ აღნიშნული დავალების შესრულება შპს ალფაკომს მიმართ გამოიწვევს ხარჯებს, წარმოადგენს კომისიას ხარშავარიცხვა. ეს არის მეორე პუნქტი 5-ში უბრალოდ სახელმწიფოს გადაწყვეტილებას. მაგრამ გადაწყვეტილება მიღებულია. გადაწყვეტილება ძალაში შევიდეს მისი საჯარო გაცნობის მომენტიდან, ანუ დღეიდან. გადაწყვეტილების მეორე, მესამე, მეოთხე პუნქტები და მეხუთე პუნქტი, რომელიც ეხება ადმინისტრაციულ სამართალდამცავთა კოდექსის გათვალისწინებულ დარღვევებს, საჩივრდება ქალაქ თბილისის საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიაში საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამცავთა კოდექსით დადგენილი წესით, ეს არის 10 დღე. რაც ეხება გადაწყვეტილების იმ ნაწილს, რომელიც ეხება სალიცენზიო პირობების დარღვევას, ანუ ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონის დარღვევას, ის გასაჩივრებადია სასარჩელო წესით ქალაქ თბილისის საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიაში 1 თვის ვადაში. აი ესეთია გადაწყვეტილების ბოლო ნაწილი და კონტროლის შესაბამისად უნდა დაევალოს რადიოსიხშირეთა მართვის დეპარტამენტს და საფინანსო დეპარტამენტს ჯარიმის გადახდასთან დაკავშირებით და სამართლებრივ დეპარტამენტს. შეკითხვა. შეიძლება ანუ ამ რედაქციით გადაწყვეტილებას ხარს უჭერს კომისიის სამი წევრი. ერთი წინააღმდეგია, თუმცა პირველ პუნქტთან არ ჰქონდა პრეტენზია. აი ესეთია ბატონო დავით გადაწყვეტილება და როგორც გითხარით გადაწყვეტილება გასაჩივრებადია, მიაქციეთ ყურადღება ორ რეჟიმში, ერთი 10-დღიან რეჟიმში, მეორე 1-დღიან რეჟიმში. 5000 ლარიანი ჯარიმა და სიხშირეების გადაცილება საჩივრდება 10 დღეში, მაგრამ ლიცენზიის პირობები დარღვეული გაქვთ თუ არა, ამაზე რომ მიდაროთ, ამისთვის გაქვთ 1-დღიანი ვადა. ორივე შემთხვევაში უნდა მიმართოთ ქალაქ თბილისის საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიას. ჩემი შეკითხვა იცით რა არის? აი დღეს ახლა ალფაკომა რო გამართოს გადაცემა, ამის უფლება აქვს მას? ამ გადაწყვეტილებით მიენიჭა უფლება. და თუ კი შემიძლია გავასაკითხო მართალი ვარ და რატომ უნდა გამართოს?
თუ გავასაჩივრებ გადაგები, რატომ უნდა გამართოს? მან დაასრულოს გადაწყვეტილება კომისიის გადაწყვეტილება. ხო და იქნება საერთოდაც არ უნდა განახორციელოს ეს წმედება, თქვენ შეგიძლია და აკვეთო დარღვევა. რა თქმა უნდა, არ დაგეცნება თქვენი ქვეშა რკომი ორგანიზაცია, რატომ უნდა განახორციელოს? იქნება მე ვარ მართალი. ეს ხო სასამართლომ უნდა გადაწყვეტოს ვინ არის? მაგრამ დავით, გადაწყვეტილება მიიღო კომისიამ და კომისიამ წმედებათა განხორციელება დაგავალა როგორც თქვენ, ისე ალბათ ოღონდ ალბათ ეს წმედებები დაევალა მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ დღეს მიერ დარღვევის აღმოფხვრა არ განხორციელდება. და ხო მითხარით, მეორე დარღვევა ავტომატურად ვერ განხორციელდება და მოდით სასამართლომ გადაწყვიტოს ვინ არის მართალი. შეიტანეს არჩევი, ეს თქვენი უფლებაა. ანუ ალბათობს აღარ აქვს უფლება თუ მე შევიტანე არჩევი, რომ გამოვთოს გადაცემა. არა, მე სასამართლოს ნაცვლად ვერაფერს ვერ მიპასუხებ. ალბათ სხვა დასრულებულია. ისა, აი ცოტა აი ესე რომ ჩამოისი, აი. ჭრით მიკროფონზე. ბატონო, აქამდე რატომ არ განიხილა კომისია თქვა და რატომ აინდა მე დღეს ორი დღე კი რატომ ახდა თქვა ანუ ჯანხულა რომ თურმასტერ ეკლესი არ გვაქვს სექშერად და მას 1.2 თქვა და არ აქვს აქამდე რატომ არ მოხდა მას მისი შემოწმება სტარეოპლეუსის მიერ კანონდარული ჩადენის თაობაზე წარმოება დაიწყო მაშინ როდესაც ეს დარღვევა დაფიქსირდა გაცლებთ უფრო ადრეს და რეოპლიუსთან მიმართებაში დარღვევასთან დაკავშირებით წარმოება ვერ დაიწყებოდა. რა სანქციები დაეკისრა? სანქცია დაეკისრა, ორი დარღვევა დაუფიქსირდა, პირველი რადიოსიხშირეების უკანონო გამოყენება, რისთვისაც მას დაეკისრა 5000 ლარიანი ჯარიმა ადმინისტრაციულ სამართლო დარღვევათა კოდექსის შესაბამისად და გარდა ამისა მას მიეცა გაფრთხილება ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ საქართველოს კანონისა და სალიცენზიო პირობების დარღვევის გამო. ანუ უნდა გამორთოს მოწებულობა თუ ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ საქართველოს კანონის შესაბამისად მას ევალება სალიცენზიო პირობების შესრულება და მისი კუთვნილი F13 ლიცენზიის ფარგლებში მოქმედება. შესაბამისად მან უნდა იმოქმედოს ამ ლიცენზიის ფარგლებში, მან უნდა გამოიყენოს ამ ლიცენზიით გათვალისწინებული სიხშირეები იმ საქმიანობისათვის, რისთვისაც ეს ლიცენზია მას გააჩნია და არა საეთერო გავრცელებისათვის სამაუწყებლო არხის რომელსაც არ აქვს საეთერო მოწყობლობის ლიცენზია და წარმოადგენს თანამგზავრულ მოწყობას. ამ შემთხვევაში დარღვევის შინაარსი მდგომარეობს იმაში, რომ სტერეოპლიუსი ახორციელებს მოწყობლობის ტრანზიტს სიხშირეების გამოყენებით, ოღონდ იმ სიხშირეების გამოყენებით, რომელთაც ეს მომსახურება მან არ უნდა გაწიოს. დაჩერდა შუა მდგომარეობას, რომელსაც დააყენა ექსპერტებთან დაკავშირებით, რომელსაც ისინი საექსპერტო დასკვნასთან დაკავშირებით კომისიის წინაშე დაყენებული შუამდგომლობა კომისიამ არ დააკმაყოფილა, ვინაიდან საექსპერტო კითხვა, რომელიც ჩამოყალიბა ბატონმა თავისუფლებიანმა, მიიჩნია კომისიამ არარელევანტურად იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელსაც განიხილავდა. ბატონი დავითი ამბობს, რომ მეორე საკითხი, რომელზეც თქვენ დააწესეთ სანქცია, უბრალოდ ვერ მოხერხდება და მაგალითად მოიტყვანა, რომ ორჯერ 2-4-ია და 6-ია, ანუ იმით რომ ის ვერ აღმოფხვრის მეორე პრობლემას რაც კომისიამ უკვე დაუწესა. ამ შემთხვევაში რატო მიიღო ასეთი გადაწყვეტილება კომისიამ, როდესაც თვითონ ბატონი დავითის კომპანია ვერ აღმოფხვრის და ეს ბუნებრივად ასე ხდება, მაშინ რატო მიიღო კომისიამ ეს გადაწყვეტილება? ეს არის ბატონი დავითის მოსაზრება, რომ ეს ბუნებრივად ფიზიკის კანონების შესაბამისად ასე ხდება და შესაბამისად აღნიშნულის თაობაზე კომენტარი ბატონ დავითს უნდა თქვა. თქვენ თვით რომ მე მიმაჩნია და კომისიის გადაწყვეტილებაში სწორედ ეს არის აღნიშნული, რომ დარღვევა სახეზე ა უფრო ვრცლად თუ გაინტერესებს ჩემი პოზიცია, ნაცვლად იმისა, რომ მომხდარიყო სამოუწყებლო ნებისმიერი კომპანიის სიგნალის სამოუწყებლო მონაცემების გადაგორება, გადმოგორება, ანუ შიდა ტექნოლოგიურად ამ მოუწყებლებისათვის კომერციული მომსახურების მიწოდება ხდებოდა ქალაქ თბილისში საეთერო მოუწყებლობის უზრუნველყოფა იმ სამოუწყებლო არხისათვის, რომელსაც არ გააჩნია სიხშირული მოუწყებლობის ლიცენზია. მაგრამ ძალიან მარტივია დარღვევის აღნიშნული დარღვევის აღმოფხვრა შესაძლებელია ხდება შემდეგი წესით. მან ეს სიხშირეები, თავისი გადამცემი სიმძლავრეები, მოწყობილობები, ტექნოლოგიები უნდა გამოიყენოს იმგვარად, რომ უზრუნველყოს რადიო ხაზით მომსახურება და არა საეთერო გავრცელება, ტრანზიტული გავრცელება სამოწყობლო არხისა. ბატონი დავითი აცხადებს ამას და ბატონ დავითს კითხეთ, რატომ ამას ასე? რომ მიუხედავად იმისა, რომ 6 მეგაჰერცში
მოხდება სიგნალის ჩასმა, მაინც მოახერხებენ და დედას მოწყრიათ. ასე არ უთქვამ სპეციალისტს, ეს არის თქვენი ინტერპრეტირება. Ანუ იმ შემთხვევაში, ანუ ის არის ტყუილი, რომ თქვათ თუ 6 მეგაჰერცი მოხდა სიხშირის დაჭერა და შესაძლებელი აღარ არის შესაძლებელი უკვე რომ სხვა ჩვეულებრივი თანამედროვე ტელევიზია მეცხრე დაიჭიროს. არა, ამაზე არ არის საუბარი. პირველი დარღვევა მდგომარეობდა იმაში, რომ 6 მეგაჰერცის ფარგლებში უნდა გამოიყენოს სიხშირეები და არა 7.2 მეგაჰერცის, ხო? იმ შემთხვევაში თუ აღარ იმ შემთხვევაში, არა, პირველ რიგში ეს უნდა აღმოფხვრას და მან ის სიხშირეები, ის სიხშირული დიაპაზონი, რომელიც მის ლიცენზიაში არ არის და მას ლიცენზიით არ აქვს კომისიისგან მიღებული, ის არ უნდა გამოიყენოს უკანონოდ კომერციული მიზნით. ეს ერთი დარღვევა, რაც შეეხება მეორე დარღვევას. იმ შემთხვევაში კი თუ ის 6 მეგაჰერცი სიხშირული დიაპაზონის გამოყენებას განახორციელებს, რისთვის ამ სიხშირეების გამოყენებით რა მომსახურებას გასცემს? ამას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. მან უნდა გაწიოს ისეთი მომსახურება, რისთვისაც ეს სიხშირეები აქვს აღებული. ეს არის რადიოხაზებით მომსახურება. რადიოხაზებით მომსახურება სამაუწყებლო კომპანიების ნებისმიერის, მათ შორის საეთეროსი, მათ შორის თანამგზავრულის ნებისმიერის, მაგრამ როდესაც ხდება სამაუწყებლო სიგნალის რაღაცა სამაუწყებლო ზონაში უცვლელი სახით გავრცელება ნებისმიერი საყოფაცხოვრებო მიმღები აპარატით მიღების რეჟიმში, ეს უკვე არის არა რადიო ხაზებით მომსახურება, არამედ არის სიხშირული სპექტრის გამოყენებით მაუწყებლობის ტრანზიტი. ვინაიდან მაუწყებლობის ტრანზიტი კანონით განიმარტება, ძალიან გავს მართლაც ეს ორი მომსახურების სახე ერთმანეთს, მაგრამ განსხვავება მდგომარეობს იმაში, რომ მაუწყებლობის ტრანზიტის დროს სიგნალი ხელმისაწვდომია საზოგადოების ფართო წრეებისათვის, ანუ ნებისმიერი საყოფაცხოვრებო მიმღები აპარატისათვის. ნებისმიერისთვის ხოლმე გარკვეულ იმ ტელევიზორებზე გაკვირი, რომელსაც შეეძლო ამ სიგნალის მიღება. ანუ ამ შემთხვევაში კანონით იყო აკრძალული, წერია კონკრეტულად კანონში ის, რომ ამ შემთხვევაში იყო აკრძალული სტერეო პლუსის მიერ ჩადენაქმედება. კანონში კი აწერია, ლიცენზიაში უწერია, რისთვის უნდა გამოიყენოს. თუ თქვენ გაქვთ რაღაცა უფლება მონიჭებული და ამ უფლების ნაცვლად სხვა უფლებით სარგებლობთ, დარღვევა არ გექნებათ? მას ან რომ მიიყვანა ეს სიგნალი, მხოლოდ დავხეთ საკაბელო. მას რომ მიიყვანა და ამას აკეთებს, კიდევაც როგორც საეთერო მაუწყებლებისათვის, ისე აკეთებს, შეუძლია გააკეთოს ნებისმიერი, მათ შორის თანამგზავრო, თუნდაც მეცხრე არხის არხისათვის გაწოს ეს მომსახურება, მეცხრე არხის სიგნალია, ნებისმიერი სხვა მაუწყებლის სიგნალი, მან შეუძლია მიიტანოს მათსავე რეგიონალურ ოფისში, მათსავე მოძრავ სტუდიასთან, მათსავე საკაბელო ქსელის ოპერატორთან, მაგრამ საკაბელო ქსელის ოპერატორთან რომ მიიყვანს, შემდეგ მისი გავრცელება უნდა მოხდეს არა ის ამ სიხშირეებით, არამედ კაბელის საშუალებით. კონკრეტულად აკეთებდა იმას სტერეო პლუსი, რაც გათვალისწინებული იყო ლიცენზიაში, თუმცა ამავდროულად მეცხრე რაც ეხა რაც აქედან გამოვიდანი და თუმცა ამავდროულად ახერხებდა გარკვეული ტელევიზორი და გარკვეული სეგმენტი მიღებას მეცხრე არხის სიხშირის. თქვენ ეხა მოახდინეთ ბატონი დავით ზელფიმიანის ციტირება და თუ ამ აზრს იზიარებთ, უფრო კარგად აღიქცით ბატონი დავით. ჩემი პოზიცია რა გაინტერესებთ, მე აგიხსენით, რომ ამ შემთხვევაში შემთხვევით მიღება არ ხდებოდა ამ სიგნალის. სიგნალის შემთხვევით მიღება ან ძალიან ბევრს ტაქსის რაციის ხმა გაგვიგონია სადღაც, ესეთი გადაცდომები შეიძლება მოხდეს, მაგრამ როდესაც ეს არის საჯარო გავრცელება, როდესაც მასობრივად საზოგადოებრივად მისაღებია, როდესაც ამის თაობაზე მიმდინარეობს საზოგადოების ინფორმირება, რომ აი ჩვენ უკვე შეგვიძლია, ჩვენ უკვე ვრცელდებით და ნახეთ როგორც მეცხრე არხის, ისე თავად ბატონი დავითის სტერეო პლუსის დირექტორის განცხადებები, ამ შემთხვევაში ეჩს არიჭოს ნამდვილად, რომ ხდებოდა არა რადიო სიგნალი ის შიდა ტექნოლოგიური მომსახურება, რომელიმე კომპანიის, მათ შორის მეცხრე არხის, არამედ ხდებოდა მაუწყებლობის ტრანზიტი, რომ ვისი განხორციელების უფლებას ამ სიხშირეებით, რომელიც მას F13 ლიცენზიით აქვს, მას არ ქონდა. რა არის ისეთი? ესეთი გაოგნებული ვარ, რომ აი არ ვიცი რა გიპასუხოთ. პოლიტიკური ნიშნით მე მგონი დასმაც აღარ არის საჯირო. რა ნიშნით არის უკვე გაოგებარი? ცხადია რომ პოლიტიკური ნიშნით არის, მაგრამ ესეთი გადაწყვეტილების მიღება რეალურად მომთხოვეს, რომ ტექნიკურ პარამეტრებზე მე თვითონ მხარი თუ რამე დარღვევაა და გავდივარ მეთქი, ამას ხვალე 2 საათამდე არ მოვფრო მეთქი. მათ 2 საათამდე ვადა განა ამის მომცეს. მე თუ ხვალ 2 საათამდე ვერ შევძლებ გავაკეთო ის, რასაც მსოფლიოში არ არსებობს ესეთი ადამიანი, რომ ეს გააკეთოს, ანუ შევცვალო ფიზიკის კანონი. რომ სიხშირე 71 მეგაჰერცის მიღება ვერ შეძლოს მესამე პირმა ეს ჩაწერას. რას ნიშნავს მიღება
მე ამ ტალღას ვერ ვაკონტროლებ. ამ ეს ვერ გააკონტროლებ. ეს ფიზიკის კანონია. მე როგორ უნდა შევცვალო ფიზიკის კანონი, ხალხო? 2 საათამდე. ანუ ავტომატურად მოხდება გათიშვა. შეფთვის, აი ანალოგია რა, რა ვიცი, რა გითხრათ, ანუ აი მაგალითად თუ ხვალე მე ვერ მოვიგონებ ისეთ რამეს, რაც განოლებს გრავიტაციას და ფრენას დაიწყებთ ყველა. მაშინ გადამცემს გამორთავენ. ეს არის ფუნდამენტალური კანონები. ამ სიხშირის ტალღა დიფრაგირებადია და მესამე პირი ყოველთვის მიიღებს ამას. ეს სიხშირე არ არის, ასე ვთქვათ, სინათლის სხივის მიმართულებით სავით გამავრცელებელი ტალღა. ეს არის ღრმად დიფრაგირებადი ტალღა. მე ეს კანონი როგორ უნდა შევცვალო ფიზიკის? ანუ თქვენ შეგიძლიათ ამ სიგნალის გამორთვა, რომელიც ხა რეალურად ჩართულია და რომელიც ვრცელდება, ანუ ამ რა გამორთვა? ნუ უნდა ის ჩამოწიო და გავთიშო და რატო ვერ გავიგე? არა, ანუ როგორ გახდა თავად მეცხრე არხის ჩართვა შესაძლებელი? ამაზე საუბარი შედგება მეცხრე არხი ამორთოთ უბრალოდ იმ და რა როგორც იყოს ამორთო ნიშნავს გავთიშო საერთოდ ანუ თლიანად რომ ნიშნავს სტერეო პლუსი რა თქმა უნდა სტერეო პლუსის აი ეს F13 ლიცენზია თლიანად უნდა გაითიშოს ანუ როგორც კომისია აცხადებს რომ ანუ ხდებოდა გადაცემა სიგნალის ფართო სპექტრზე საზოგადოების თუმცა თქვენ აცხადებთ რომ კონკრეტულ ანუ გარკვეულ რაოდენობა ვერ ღებულობდა ამ ყველაფერს არა მე ვასრულებ ლიცენზიაში სიტყვასიტყვით დღეს დამეთანხმე ხო აქ იყავით კომისია. მე ყველაფერს ვასრულებ სიტყვასიტყვით, რაც ლიცენზიაში წერია. ლიცენზიაში წერია სიხშირული სპექტრით მომსახურება და 71 მეგაჰერცის სიხშირეზე მიწოდება სიგნალის მოძრავი და უძრავი ობიექტებისთვის. ეს მიწერია და მე ამას ვაკეთებ. და მაგათ მითხრეს, რომ ეს სიგნალი უნდა მიეწოდოსო მარტო ერთ ადგილსო, მაგრამ არ უნდა მიეწოდოს მეორე ადგილსო და ეს ფიზიკის კანონია, შვილო. მე რა უნდა გავაკეთო? ბატონო დავით, თუ 2 საათამდე თქვენის პირველი პრობლემა აღმოყარი, მაგრამ ის მეორე, რომელსაც თქვენ ამბობთ, რომ უბრალოდ ვერავინ ვერ შეძლებს, ამ შემთხვევაშიც გაგითიშავენ. კი, ეგ თქოს, რომ თუ ორივე პირობა არ შესრულდება, ანუ თუ ტექნიკურ ნაწილს არ აღმოფხვრი და ამავ დროს ფიზიკის კანონს არ შევცვლი, მაშინ ამავ დროს და არის, მაშინ 2 საათზე გათიშავენ. და 5000 ესე გაითიშება ყველა ვარიანტი გაითიშება ხო გაითიშება და 5000 ლარიანი ჯარიმა შედეგად რა არხები გაითიშება რა ვიცი მე ნობელის პრემიის ლაურეატებს უნდა დაუძახოთ და მეცხრე არხის გარდა კიდევ რომელი არხი გაითიშება მეცხრეთი არც ერთი ანუ ამოხოთ ამ გადაცემს მე-13 ლიცენზიით არც ერთი არ გაითიშება მაგის გარდა ანუ მხოლოდ მეცხრე ანუ მას შეუწყდება მომსახურება რომელიც მე ვალდებული ვარ კონტრაქტით შევასრულო და რა საპირებთ ანუ ან დანარჩენი 5 ტელეფონი აზრი არ აქვს გასაჩივრებას გათიშავენ მაინც ანუ სასამართლო მე მაინც მე გავასაჩივრებ რა თქმა უნდა გავასაჩივრებ კი არა სასაცილოდ გავხდი მთელი დედამიწის ზურგზე ეს რა გადაწყვეტილება მიიღეს წარმოგიდგენიათ რომ თურმე თუ კომისია იღებს გადაწყვეტილებას რაიმეს ის უფრო მაღლა დგას ვიდრე საბუნების მეტყველო კანონები ფიზიკის კანონები მე არ ძალმიც ბავშვებო. მადლობა.